ამ თქვენს გამონათქვამს უკავშირებთ თქვენს აი არ ვიტყვი ამ სიტყვას გათავშეტყობინებასთან მოსვლას თუ უკავშირებთ კაზანტიპს და თუ კი კაზანტიპს უკავშირებთ თქვენს გათავისუფლებას შესაძლებელია თუ არა რომ ამ ფესტივალის გეგმებში რაიმე ცვლილებები შევიდეს საქართველოსთან დაკავშირებით ამ ფესტივალის გეგმებში არაფერი ცვლილებები არ შევა მე ეხლა მაქვს პირველად საშუალება რომ აი ეს ჩემი პოზიცია შემდეგი ფორმულებით ჩამოვაყალიბო მე თუ მექნება არჩევანი კაზანტიპს და თანამდებობას შორის მე ავირჩევ კაზანტიპს იმიტომ ეს გაცილებით მნიშვნელოვანი არის ქვეყნისთვისაც მისი მომავლისთვისაც იმ ადგილობრივი რეგიონისთვისაც ზოგადად ცნობიერებისთვისაც არის მნიშვნელოვანი მე ასე ვფიქრობ და ეს არის ჩემი პირადი პოზიცია და მე ყოველთვის ვიამაყებ ამ თემით და ნახავთ თქვენ თვითონ სექტემბერში რა რეზონანსი ექნება ყოველთვის და სექტემბერში ვილაპარაკოთ ამაზე შეიძლება მეორე ვარიანტი რომ თქვენ გაგათავისუფლეს თქვენი გამონაკვამის გარდა არა არა უყურეთ ნახეთ რა ხდება რა ყველაფერი ერთად აღებული რატო ხდება ხოლმე რომ ადამიანებს შორის არის თუ შეუსაბამობა ხო გიორგი კვირიკაშვილი არის უაღრესად წესიერი ადამიანი ძალიან ღვთისმოსავი ადამიანია ძალიან რელიგიურია და შესაძლოა არის ძალიან როგორც ვთქვათ სუფთა ადამიანი და ძალიან ნიჭიერი ადამიანი არის თუმცა რა თქმა უნდა მის შეხედულებს და ჩემ შეხედულებებს შორის არსებობს განსხვავება ეხლა ბატონი გიორგი კვირიკაშვილი და მე კი არა მე მეუღლე მყავდა და მასთან ორი შვილი მყავს და ვერ შევეწყვეთ ერთმანეთს და არ ვცხოვროთ ერთად მაგრამ გვაქვს შვენიერი ურთიერთობა და ბავშვებთანაც მაქვს ურთიერთობა და მეგობრად გიწევთ და ყველაფერი ეხლა თუ ხდება ისე რომ ხელმძღვანელს და ხელქვეით შორის არის რადიკალურად განსხვავებული შეხედულებები ბუნებრივია რომ ეს ბადებს უკვე ურთიერთობაში დისონანს ხო ეს არსებობს ეს დისონანსი როგორც ჩანს რაღაცა თქვენ შეტყობინება გამოგეგზავნოთ მაგრამ თქვენ აგრძელებთ თქვენს თანამდებობაზე მუშაობას კი ახლა